საქმეში ჩაერთო ქუთაისის ნომერ მეორე რაიონული პოლიციის განყოფილება, მათ შეადგინეს აღნიშნული საკითხთან დაკავშირების სამართალდარღვევის ოქმი და აღვითქვეს დახმარება, რომ პრევენციული ღონისძიებები იქნება გატარებული და იმ ვადებში, ვიდრე ჩვენ ამ ოფისში ვართ და მოგეხსენებათ ხელშეკრულების ვადა გახლავთ 2013 წლის 15 სექტემბრის ჩათვლით, დაცული იქნება ჩვენი ფიზიკური, ტექნიკური და პროფესიული უსაფრთხოება. პირადად ამ ოჯახის მფლობელებს და ჩვენს მეიჯარეებს არანაირი საყოფაცხოვრებო ტიპის პრობლემა ჩვენთან არ ქონიათ, როგორც მოიჯარეებთან ერთადერთი თემა გახდა აქტუალური მას შემდეგ, რაც ჩემი საეთერო ჩართვა განხორციელდა მეცხრე არხზე და სწორედ ამიტომ პოლიტიკური კუთხით მათ მოითხოვეს ჩემი ოფისიდან გაძევება. მოგვიანებით, როდესაც ეს თემა გახდა ისეთი, როგორიც გახდა, ვფიქრობ, რომ სწორედ პოლიტიკურმა ჯგუფმა ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივ ოფისში მიიღო შესაბამისი გადაწყვეტილება, რომ არჩევნებამდე ორი დღით ადრე არ იყო მათთვის მომგებიანი მედიის მიმართ ამ ტიპის ქმედებების განხორციელება და ვშიშობ და ვარაუდობ, რომ მოგვიანებით ისინი ანალოგიურ აგრესიულ დამოკიდებულებას აუცილებლად გამოამჟღავნებენ ჩვენს მიმართ.